არათუ საკრებულოში თვითონ მერიაშიც არ წაუკითხავს ეს ბიუჯეტი არავის ისე ჩამოაგზავნეს. იმდენად და კომიკური რაღაცა ახლა ისე არ გამიგო რაღაც იყოს რა დეტალებში ჩავდიოდი, მაგრამ სანიაური არხების მოწყობაზე, როდესაც წერია მუხლი, მიზანი წერია განათებული ქალაქი. ჩაიხედეთ და ნახეთ, არც კითხულობს არავინ ამას. სათუმის სადგურის ნორმალური ფუნქციონირება. ეს არ არის, არ არის არხის ჩაწყობა 40000-ია გასაგებია. სანიაური არხების მშენებლობა, ხო, რეაბილიტაცია და ექსპლუატაცია. სანიაური არხების მშენებლობა, რეაბილიტაცია, ექსპლუატაცია. მოსამოდნელი საბოლოო შედეგი განათლებული მუნიციპალიტეტი, ბატონო ვასო. აზე ველაბარაგები და ხო,